გამარჯობა. დღეს 2 თებერვალია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1977 წლის 2 თებერვალს დაიბადა კოლუმბიელი პოპ მომღერალი შაკირა. ის არის კოლუმბიის ისტორიაში ყველაზე გაყიდვადი მომღერალი 70 მილიონი ალბომით. 2 თებერვალს არის შაკირას ყოფილი მეუღლის, ესპანელი ფეხბურთელის ჟერარდ პიკეს დაბადების დღე. ჟერარდ პიკე ბარსელონას ღირსებას 2008 წლიდან 2022 წლამდე იცავდა. ის დამსახურებულად ითვლება ბარსელონას ლეგენდად. 1973 წლის 2 თებერვალს დაიბადა ამერიკელი ვოკალისტი ევა მერი კესიდი. ბრიტანულმა გაზეთმა The Guardian-მა იგი შერაცხა მისი თაობის უდიადესი ხმის პატრონად. 1208 წლის 2 თებერვალს დაიბადა ხაიმე პირველი დამპყრობელი, არაგონის მეფე, ბარსელონას გრაფი და მონპელიეს სენიორი 1230-1276 წლებში. 1989 წლის 2 თებერვალს დაიბადა ხორვატი ფეხბურთელი ივან პერიში. ის არის მსოფლიო ჩემპიონატის ვერცხლის პრიზიორი 2018 წელს და UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული 2020 წელს ბაიერნთან ერთად. 1901 წლის 2 თებერვალს დაიბადა ებრაული წარმოშობის ამერიკელი მევიოლინე იაშა ჰეიფეცი. იგი ითვლება მე-20 საუკუნის ერთ-ერთ უდიდეს მევიოლინედ. 1902 წლის 2 თებერვალს დაიბადა ესპანელი ფეხბურთელი, მწვრთნელი და სკაუტი ხოსე სამიტიერ ვივალტა. კარიერის მანძილზე ითამაშა ისეთ დიდ გუნდებში, როგორებიც არის ბარსელონა, რეალი და ნიცა. მწვრთნელის რანგში მუშაობდა მადრიდის ატლეტიკოში, ნიცასა და ბარსელონაში. ბარსელონაში თამაშისას მან 323 გოლი გაიტანა. ხოსე სამიტიერი ბარსელონას ისტორიაში საუკეთესო ბომბარდირებს შორის მესამე ადგილს იკავებს, ლიონელ მესის და პაულინო ალკანტარას შემდეგ. 1883 წლის 2 თებერვალს დაიბადა იაპონელი მწერალი აკიტა უძიაკუ. 1865 წლის 2 თებერვალს დაიბადა ქართველი არქიტექტორის სვიმონ კლდიაშვილი. 2015 წლის 3 ივნისს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში გაიხსნა სვიმონ კლდიაშვილის ბიუსტი. 1934 წლის 2 თებერვალს დაიბადა ქართველი კინორეჟისორი, საქართველოს სახალხო არტისტი, საქართველოს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე ოთარ იოსელიანი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.